მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GeoTeam-ის YouTube არხს, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ მორიგ 22 ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. მეგობრებო, გილოცავთ 9 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოს ნაკრებმა შეძლო მსოფლიოს საკვალიფიკაციო ეტაპზე გამარჯვების მოპოვება და ამით დასრულდა სისხლიანი 9 წელი. და სასიხარულოა ის, რომ ამ ვიდეოს ჩაწერა არ გვიწევს საშინელ განწყობაზე წინა სექტემბრისთვისგან განსხვავებით. მოდი სანამ დავიწყებთ განხილვაზე საუბარს, ხო იცით რაც უნდა გქნათ, დარწმუნებული ვარ. ახალი მაყურებლებიც გვიყურებენ, ვისაც აქამდე არ არჩა ორთავს ვიდეო, ან გამოწერილი აქვს ჩვენი გვერდი და ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ GeoTeam-ის YouTube არხი, დააყენოთ ზარის ღილაკი, მოიწონოთ ვიდეო, აი ქვემოთ subscribe ღილაკია, დააჭიროთ, მაგას შენი რამ მიდის და მე მაგრა დამეხმარება და ძალიან საინტერესო კონტენტ შემოგთავაზებ. როცა სანაკრებო სია დაიდო, ვთქვი რომ იდეალური სია იყო და ვისურვებდი რომ ამ ფეხბურთელებს მიეღწია ჯანმრთელად ოქტომბრის თამაშებისთვის. პრინციპში თითქმის ყველა მიაღწია, ერთ-ერთი გამონაკლისი იყო ოთარ კიტეიშვილი, რომელმაც სამწუხაროდ მძიმე ტრამვა მიიღო და 2022 წლამდე ვერ ითამაშებს, ოთოს კი უსურვებ მალე გამოჯანმრთელებას და მოედანზე რომ უფრო ძლიერად დაბრუნდეს. მეგობრებო, სანამ დავიწყებთ კონკრეტულად თამაშების განხილვას, შეგახსენებთ რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეგიძლიათ ნიკორასა და ლიბრეს ქსელებში და რომ შევხვალთ რომელიმე ამ მაღაზიაში და გადაწყვეტთ რომ უნდა იყიდოთ ენერგეტიკული სასმელი, კი იცით რომ უნდა იყიდოთ კაბისა და მაგრად დაგვეხმარებით ამით. 100% ნატურალური ენერგია. მოვიდა საბერძნეთთან მატჩის დღე და ბედნიერები ვიყავით, დიდი მოლოდინით ველოდით ამ მატჩს, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრების მატჩზე მარტის შემდეგ პირველად ბრუნდებოდნენ გულშემატკივრები, ძალიან მაგარი ატმოსფერო უნდა შექმნილიყო ბათუმის ახალ სტადიონზე და ერთი ჟრიამული იყო, მაგრამ სამწუხაროდ ბათუმში 9 ოქტომბერს მომხდარმა ტრაგედიამ ყველა ემოცია გააოფერულა, შეცვალა მოლოდინები და კიდევ ერთხელ მინდა სამძიმარი გამოვთქვა დაღუპულების ოჯახების მიმართ და მივუსამძიმრო მათ და მთელ საქართველოს ეს დიდი ტრაგედია. ძალიან გაურკვეველი გადაწყვეტილება მიიღო და ბევრისთვის მიუღებელი საკოორდინაციო საბჭომ თამაშის დაწყებამდე 4 საათ ადრე და გამოაცხადეს რომ ამ ტრაგედიის გამო ვერ დაესწრებოდა გულშემატკივარი თამაშს. სამწუხაროდ რა არის მეგობრებო, ბოლო წლებია ქართული ფეხბურთის შესახებ ისეთი ხალხი იღებს გადაწყვეტილებებს, ვისაც ალბათ გადაბმულად სულ 5 ჯერ არ უყურებია ქართული ფეხბურთისთვის. არ მინდა რომ დაგავიწყდეთ და მე მინდა ყოველთვის შეგახსენეთ რომ ძალიან სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება მიიღეს მთავრობის წევრებმა, როცა ისტორიულ შანსზე დასწრების უფლება წაართვეს გულშემატკივარს და 12 ნოემბერს, წინაწლის 12 ნოემბერს მაკედონიასთან არ დაასწრეს გულშემატკივარი დინამო არენაზე და წაგვართვეს ოცნების ახდენის საშუალება, როცა შეგვეცნო მაკედონიასთან ფინალურ მატჩზე დინამო არენიდან გულშემატკივარს. სამწუხაროდ იმ თამაშში დაუმარცხდით, ამის შემდეგ კი მხოლოდ მარტში დაესწრო საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი თამაშს. მიზეზად ის დაასახელეს, რომ ამ ტრაგედიის გამო ზეიმი არ უნდა ყოფილიყო სტადიონზე, მაგრამ ალბათ არც იციან, რომ სტადიონზე გულშემატკივრის მისვლა არ ნიშნავს მხოლოდ ზეიმს, არაერთხელ დაგვიმტკიცებია და დაუმტკიცებია გულშემატკივარს ის ერთსულოვნება, რაც ტრაგედიის შემდეგ ყოფილა, ის გვერდში დგომა, ის მხარში დგომა, იქ იქნებოდა წუთიერი დუმილი, იქ იქნებოდა შავი სამკლაურები, იქ იქნებოდა ერთიანად შესრულებული ჰიმნი და ვინ იცის რამდენი დიდი მსოფლიო გამოცემის გარეკანზეც კი მოხდრილიყო ეს მატჩი, რამდენიმე კილომეტრში ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა და ქართულმა ხალხმა ესეთი დიდი ერთსულოვნება გამოაჩინაო. მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ და საქართველოს ნაკრებმა ძალიან უსახური თამაში ჩაატარა საბერძნეთის წინააღმდეგ. ძალიან გსურდა ყველას რომ მოეგოთ ბიჭებს საბერძნეთთან შეხვედრაში და ეს გამარჯვება მიეძღვნათ დაღუპულთა ოჯახებისთვის, მთლიანი საქართველოსთვის, მაგრამ მივიღეთ ძალიან ცუდი თამაშის ხარისხი, არა და თამაში დაწყებამდე ისეთი შემოდგომა დაიდო, რომელზეც ყველა ოცნებობდით, წინ კვარაცხელია, ჩაკვეტაძე, საბოლობრინძე, მიქაუტაძე, მაგრამ ამ ბიჭებმა ვერაფერი ვერ გააკეთეს. რაზეც მწვრთნელს უნდა ეზრონა, რომ ეს ბიჭები კარგად შეითამაშებინა და ისეთი ტაქტიკა მოიფიქრებია, სადაც ისინი კარგად და კომფორტულად იგრძნობდნენ თავს, მაგრამ ეს ესე არ მოხდა.
ამ თამაშის შემდეგ ძალიან დიდი კრიტიკა შეხვდა ქართველ ფეხბურთელებს, ძალიან გააკრიტიკა ისინი გულშემატკივარმა, უბრალოდ გაღიზიანებული იყო ყველა იმ თამაშის ხარისხით, რომელიც მათ ბათუმის სტადიონზე აჩვენეს, ძალიან ბევრს დარჩა შთაბეჭდილება, რომ ამ ფეხბურთელებმა არ მოინდომეს, რასაც შეიძლება არ ეთანხმება ბევრი, იმიტომ რომ მე პირადად წრეში ბურთი რომ ითამაში ეზოში და იქ წამიგია, იმაზე ვყოფილ ვარ გაბრაზებული და მე ეჭვება რომელიმე ქართველ ფეხბურთელს უხაროდეს საქართველოს ეროვნული ნაკრების მაისურით განცდილი მარცხი. მეგობრებო, ბევრი ადამიანი ვიცი სამწუხაროდ საქართველოში, ვისაც 500-600 ლარი აქვს ხელფასი და ბათუმში სტადიონზე დასასწრებად მატარებლის ბილეთი აიღეს, სასტუმრო დაჯავშნეს, PCR ტესტი გაიკეთეს, ბილეთი იყიდეს თამაშის დასასწრებით და ისინი 4 საათით ადრე იგებენ უბრალოდ რომ თამაშს ვერ დაესწრებიან და უთხრეს მათ რომ მატჩის ბილეთების ფულს დაგიბრუნებთ უკანო და აქ 10-15 ლარზე არაა საუბარი, უბრალოდ ვიღაცისთვის დიდი დღესასწაულია ნაკრების თამაში და პირიქით სულ რომ დასწრება არ ყოფილიყო, შესაძლოა უნდა მოგვენდომებია რომ ხალხი დასწრებული იყო სტადიონზე თამაში და ის ერთსულოვნება გამოგვიჩინა, რომელიც ამ ტრაგედიის შემდეგ ქართულ ხალხს ძალიან გვჭირდებოდა, მაგრამ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ ვერაფერი ვერ გააწყო ამის წინააღმდეგ, საქართველოს თავრომ თქვა რომ მატჩი გულშემატკივარი ვერ დაესწრებოდა და ეს მივიღეთ ისე, როგორც ითქვა სამწუხაროდ. რაც საბერძნეთა უსახურ თამაშს შეეხება, დავამთავრეთ და ამის შემდეგ უკვე მოდიოდა კოსოვოსთან შეხვედრა და შემიძლია სიხარულით თქვა ის რომ როცა ბიჭები ჰიმნზე გამოვიდნენ და დაიწყეს სიმღერა ეროვნული ჰიმნის, აი მანდ უკვე გულში ისეთი გრძნობა მქონდა რომ ქართველი ფეხბურთელები არ აპირებდნენ ამ თამაშის წაგებას და არ წააგებდნენ, ყველა ფეხბურთელის თვალში დავინახე გაბრაზება, რომელიც მარცხის შემდეგ მათ ჰქონდა თვალებში, ყველა ფეხბურთელის თვალში დავინახე მონდომება, მათ ეს გულიდან ამოდიოდათ ეს ემოცია, რომელიც ჰიმნის შესრულების დროსაც იგრძნობოდა და თუ მანამდე ვიტყოდით რომელიმე ფეხბურთელზე რომ არ მოინდომა, ალბათ ყველა ის ფეხბურთელი, რომელიც კოსოვოს წინააღმდეგ მოედანზე იყო, ყველამ შესანიშნავად შეასრულა თავის საქმე და 9 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოს ნაკრებმა მსოფლიოს საკვალიფიკაციო ეტაპზე მოიგო თამაში და მართალია არანაირი აზრი არ ქონდა ამას ატურნირო თვალსაზრისით, თუმცა გულშემატკივარი მაინც ყოველთვის გახარებული იქნება საქართველოს ნაკრების გამარჯვებით, ეს იქნება ამხანაგურ შეხვედრაში თუ ოფიციალურ შეხვედრაში. ახლა მინდა ვისაუბრო კონკრეტულ მომენტებზე, მაგრამ სანამ ამაზე საუბარს დავიწყებ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სპონსორია ტურისტული კომპანია Voyager-ი, რომელიც ძალიან დიდი ხანია უკვე ჩვენს გვერდს განვითარებაში ხელს უწყობს და ეს კომპანია ნამდვილად საუკეთესოა თავის სფეროში, საქართველოში და არა მარტო დარწმუნებული ვარ. რაც შეეხება კონკრეტულ მომენტებს, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო თორნიკე ოქრიაშვილის მე-13 გოლი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში, ის მოქმედ ფეხბურთელებს შორის საუკეთესო ბომბარდირია ჯვაროსნებში და ამ შედეგით მან გადაასწრო ლევან კობიაშვილსა და გიორგი დემეტრაძეს. თორნიკე ოქრიაშვილი ის ფეხბურთელია, რომლისთვისაც საქართველოს ნაკრების მაისურით ჩატარებული ყველა შეხვედრა ცალკე დღესასწაულია და ეს მის ყველა მოქმედებაში იგრძნობა, რის გამოც ის ქართულ გულშემატკივარს ძალიან უყვარს. და სწორედ ამის გამო ალბათ მივხვდით თუ რატომ აკრიტიკებ იულის ანილს, როცა სექტემბრის სანაკრებო მატჩებში ის განაცხადს მიღმა დატოვა, ისევე როგორც ნიკა კოკოსკირი და გამოშა თუ რამხელა ძალაა კოსოვოსთან შეხვედრაში კარგად გამოშა თუ რამხელა ძალაა ის საქართველოს ნაკრებისთვის. მინდა გამოვყო კოკოსკირის და გვილიას კარგი დუეტი ნახევარდაცვის ცენტრში. ალბათ ოკო გვილიასთვის საუკეთესო მატჩი იყო ბოლო 3 წელში, რაც უთამაშია საქართველოს ნაკრების მაისურით. თან უნდა აღვნიშნო, მან თავის რეალურ პოზიციაზე ითამაშა, რვიანის პოზიციაზე box to box ადგილას ნიკა კოკოსკირის გვერდით და მას ხან 10-იანის პოზიციაზე უწევდა თამაში ხან ფორვარდის უკან, რის გამოც კრიტიკა ხდებოდა ხოლმე და ნახეთ თუ რა შეუძლია კოგვილიას რვიანის პოზიციაზე და ის როცა სათამაშო პრაქტიკით არის განებრივებული საქართველოს ნაკრებისთვის მართლა დიდი ძალაა. ასევე მინდა აღვნიშნო ძალიან საინტერესო ტაქტიკა, რომელიც საქართველოს ნაკრებმა გამოიყენა კოსოვოს წინააღმდეგ 3-4-3, რომელშიც მარჯვენა ცენტრალურმცველად თამაშობდა ოთარ კაკაბაძე და საკმაოდ კარგად. განსაკუთრებით მეორე ტაიმში ოთარმა ძალიან ბევრი ართმევა გამოტანა, განახორციელა საჯარიმოდან და მას მარჯვენა ნახევარმცველად ეხმარებოდა საბოლობრინეძე, რომელიც ძალიან კარგად გაართვა თავდაცვით ფუნქციებს. ოქტომბრის სანაკრებო შეხვედრაზე სამი ფეხბურთელისთვის იყო საიუბილეო მატჩი. მე მინდა საქართველოს ნაკრების კაპიტანს ჯაბა კანკავას მე-100 ჩატარებული შეხვედრა მიულოცო საქართველოს ნაკრებში.
ასევე ულოცავ საქართველოს ვიცე-კაპიტანს გურამ კაშიას 90-ათი თამაში და საქართველოს ნაკრების მეკარეს გიორგი გლორიას 70-ათი შეხვედრას. ეს სამი ფეხბურთელი სწორედ ისინი არიან, ვინც უნდა იყვნენ მისაბაძები ქართველი ახალგაზრდა დამწყები ფეხბურთელებისთვის და არა მარტო. მეგობრებო, ვინ ჩვენი ერთგული მაყურებელია, მინდა ერთი წუთი ვითხოვოთ თქვენგან და მინდა საინტერესო კომპანიების იმანისა და MyCoins-ის შესახებ მოგიყვეთ. იმანი არის ელექტრონული საფულე, რომელშიც შეგიძლიათ შეინახოთ ფული, გააკეთოთ გადარიცხვა, გაუგზავნოთ მეგობარს ფული, გადაიხადოთ კომუნალურები, მაგ შეასრულოთ მარტივი ტრანზაქციები, ასევე იმანის ძალიან საინტერესო აზარტული საფული აქვს, რომლის შესახებაც თუ გადახვალთ აღწერაში მითითებულ ლინკზე, გაიგებთ ამის შესახებ. ხოლო რაც შეეხება MyCoins, ეს არის crypto exchange პლატფორმა, რომელიც გვაძლევს საშუალებას საუკეთესო ფასებში შევიძინოთ კრიპტოვალუტები, ასევე შევინახოთ, გავაგზავნოთ, ასე რომ ეს ორი კომპანია არის ძალიან საინტერესო, როგორც ელექტრონული საფულის მხრივ, ისე კრიპტოვალუტების მხრივ და ყველაფერი შედგება თუ არა ჩვენ შორის პარტნიორობა თუ და გაფორმდება თუ არა სასპონსორო ხელშეკრულება, დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენად აქტიურები იქნებით თქვენ აღწერაში მითითებულ ლინკზე, გადახვალთ თუ არა და დარეგისტრირდებით. ძალიან ბევრი ფასდაკლებაა ამ ორ მითითებულ ლინკზე, რომელიც აღწერაშია MyCoins-ისა და იმანის შესახებ, ასე რომ გადადით და დარეგისტრირდით, განახორციელეთ მოქმედებები და ეს ჩვენ დაგვეხმარება, რომ შესრულდეს ჩვენ შორის სასპონსორო შეთანხმებები. მოდი ახლა გავაგრძელოთ განხილვაზე საუბარი და ვისაუბროთ უარყოფით ასპექტებზე. პირველ რიგში მინდა შევეხო ხვიჩა კვარაცხელიას ოქტომბრის პერფორმანსებს. სამწუხაროდ ეს არ იყო ის, რასაც ქართველი გულშემატკივარი ხვიჩასგან ელოდა. ხვიჩა არის საქართველოს ნაკრების იმედი და მისი ძალიან დიდი იმედი აქვს ქართულ გულშემატკივარს, სწორედ ამიტომ ელოდა მისგან ძალიან კარგ თამაშებს კომაგი. ჩემი აზრით ხვიჩას ახლა ჭირდება ერთი გოლი, რომელიც მას მოუხდის იმ ფსიქოლოგიურ წნეხს, რომელიც აქვს საფხულის სატრანსფერო ფანჯრის შემდეგ მოყოლებული და ერთი გოლი შეცვლის რადიკალურად სიტუაციას. თითქოს მომეჩვენა ცოტა დამძიმებული იყო, იმ სისწრაფეზე ვეღარ აკეთებდა ყველაფერს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ხვიჩა მალე გაიტანს გოლებს საქართველოს ნაკრებისთვის, თავისი კლუბისთვის. და ის ძალიან ბევრჯერ გაახარებს ქართულ გულშემატკივარს. ხვიჩა ის ფეხბურთელია, რომლის იმედიც ყოველთვის აქვს ქართულ გულშემატკივარს და სწორედ ამიტომ გამოიწვია დიდი იმედგაცრუება მის ბოლოდროინდელმა თამაშებმა, მაგრამ ხვიჩამ ყველაზე კარგად იცის მას რა ჭირდება, ახლა ჭირდება რომ გამაგრდეს ფსიქოლოგიურად ხნედ იყოს და დარწმუნებული რომ ძველი ხვიჩა, რომელსაც უყურდით 2 თვის წინ, 3 თვის წინ დაგვიბრუნდება. ხვიჩა კვარაცხელიამ ისე მაღლა თამასა თავისი თამაშიდან გამომდინარე, რომ ერთი თუ ორი ჩაგდებული თამაშის შემდეგ ძალიან დიდი იმედგაცრუება გულშემატკივარში და რამდენიმე თამაში ხვიჩას კი არა ისე დიდ ვარსკვლავებს ჩაუგდიათ, როგორებიც არიან ნეიმარი, მოჰამედ სალაჰი და ასე შემდეგ, რომლებიც ძალიან დიდ დონეზე თამაშობენ. მეორე უარყოფითი ასპექტი კი სამწუხაროდ უნდა ვთქვა სამწვრთნელო შტაბის შესახებ. მიუხედავად მოგებული თამაშისა, რომელიც კოსტაოსთან ჰქონდა, ბოლო თამაშებში თითქოს არ ეტყობა საქართველოს ნაკრებს, რომ სამწვრთნელო შტაბის მიერ მითითებულ დავალებებს ასრულებენ. აი თითქოს აი ეს ჩავაჭროა რჩება, აი უბანში 5-5-0 გადიან ფეხბურთელები და მოდი აი რაც უცით ბიჭებო ვითამაშოთ, მოვინდომოთ. საქართველოს ნაკრების ბოლო გამარჯვებას უფრო მივაწერ იმას, რომ ყველა ფეხბურთელმა, რომელიც მოედანზე იყო, 100%-ით დაიხარჯა, ბოლომდე იბრძოდნენ და ამ ბრძოლის შედეგად მათ მოიგეს თამაში. თორემ აი რა ვიცი, შემახსენეთ მაშინ დაწერეთ კომენტარებში გააზრებული შეტევები, რომლებიც გქონდა, საბერძნეთთან საერთოდ მომენტი არ შეგვიქმნია. სექტემბრის თამაშებზე ხო საერთოდ არაფერს არ ვამბობ. აი ტერმინი ალბათ იცით გამოტოვე, როცა ერთი ფეხბურთელის გამოტოვების უნდა გააკეთო მეორეზე პასი, ამ დროს იგებ შენ დროს, სივრცეს, ალბათ ამ ორ თამაში ჯამში არ იყო 15-20 ისეთი მომენტი, როცა ფეხბურთელის გამოტოვებით გააკეთეს პასი, საგოლე გადაცემა არა, გადაცემა უბრალოდ და ეს უბრალოდ 2 მეტრში გაგორებით არ ხერხდება. სამწუხაროდ მე ვერ შევამჩნიე, სამწუხაროდ კოსოვოსთან მოგების მიუხედავად, რომელთაც ძალიან გახარებული, ვერ შევამჩნიე, რომ საქართველოს ნაკრებში სამწუხარო შტაბი მუშაობს კარგად. მოვიგეთ კოსოვოს წინააღმდეგ, მაგრამ ხალხი მაინც არ იყო კმაყოფილი, იმიტომ არ იყო, რომ ჩვენ ვიცით, რომ ივნისის შემდეგ საქართველოს ნაკრების თამაშის ხარისხი არის სრული კატასტროფა და
არ ვერჩი არაფერს ვილისანიოს, მაგრამ სამწუხაროდ მე მისი მწვრთნელობის ხელში ვერ ხედავ საქართველოს ნაკრების წარმატებებს და არ მინდა რომ კვარაცხელია, ჩაკვეტაძე, კიტეიშვილი ამ ბიჭების თაობაც ისე წავიდეს ნაკრებიდან რომ ვერაფერს ვერ მივაღწიოთ, ძალიან მინდა და ჩემი ოცნება რომ ევროპის ჩემპიონატზე, მსოფლიო ჩემპიონატზე გავიდეთ, ვითამაშოთ რომელიმე დიდ ტურნირზე. Რაღაც ვილისანიოს ხელს სამწუხაროდ ვერ ხედავ, იმიტომ რომ მარტის შეკრება კარგი იყო, ივნისი ნორმალური, სექტემბერი, ოქტომბერი საშინელება თამაშის ხარისხის მხრივ, არა და ყველა ფეხბურთელი ოქტომბერში ყავდა, კიტეიშვილის გარდა და კრიტიკას ვერ უძლებდა უბრალოდ ეს ყველაფერი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იქნებ ვწდებოდე და გამახსენეთ მე თუ მართლა წარმატებებს მივაღწევთ და არ ჭირდება გახსენება, მე თვითონ ხელებს ავწევ და ბოდიშს მოვიხდი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ხედავ მე პერსპექტივას ამ სამწუხარო შტაბთან ერთად, მაგრამ იმედია ამ ყველაფერი კარგად შეიცვლება, ეს კოსოვოსთან თამაში მოგცემს უფრო ოპტიმიზმის ქონის საფუძველს და მინდა ეს რაღაც ვთქვა რომ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ არ უნდა იხელმძღვანელოს ბოლო მოგებული თამაშით, მათ უნდა გადაალონ თვალი იმ ხარისხს, რომელიც უკანასკნელ 5 თუ 6 თამაში ჰქონდა საქართველოს ნაკრებს, რომელიც საკმაოდ ცუდი იყო. მაგალითად ვლადიმირ ვაისის რო საქართველოს ნაკრები ვერ იგებდა თამაშებს, მაგრამ ხარისხი იყო ისეთი რომ აი ავსტრიას, ირლანდიას, უელს, სერბეთს ეგეთ ნაკრებს კარგად ვეთამაშებოდით ძალიან გამართულად და იყო იმის პერსპექტივა რომ თქვათ ფეხბურთელები თუ იქნებოდნენ მოვიგებდით, მაგრამ აი იყო თქვათ ოქტომბერში თითქმის სრული შემადგენლობა და მაინც საშინლად ვითამაშეთ და აუც ხარისხი იყო ძალიან ცუდი და დაწერეთ თქვენ კომენტარებში თუ მოგეწონათ საერთოდ ის ხარისხი რომელიც ბოლო ორ თვეში საქართველოს ნაკრების თამაშებში იყო. რაც შეეხება ნოემბრის თამაშებს, მინდა შევეხო მომავალ თვეს კორონავირუსით ინფიცირებულების რიცხვი სამწუხაროდ ისე იზრდება, რომ მე ძალიან მგონია, რომ საქართველოს მთავრობა კვლავ მიიღებს სახელმწიფოსთვის კარგ გადაწყვეტილებას, ბრჭყალებში კარგ გადაწყვეტილებას და საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი კვლავ ვერ დაესწრება სამწუხაროდ ნოემბერში თამაშებს, მე ძალიან მგონია ესე და ამაშიც დიდი იმედი მაქვს რომ ვწდებოდე და იმის თქმა უნდა რომ თუ მაინც ვერ ესწრება გულშემატკივარი ამ თამაშს გადმოიტანეთ ეს თამაში თბილისში, რატო აწვალებთ ყველას? ხო იმიტომ გვიხარო და ბათუმში ნაკრების თამაში რომ ახალ სტადიონზე ის საოცარი ფანობა ექნებოდა საქართველოს ნაკრებს, რომელიც ბათუმის დინამოს მუდამ აქვს, ისედაც არ აკლია საქართველოს ნაკრებს დინამო არენაზეც კარგი და მხარდაჭერა. მაგრამ ცარიელ სტადიონზე დინამო არენაზე ითამაშებენ თუ ბათუმის არენაზე, აი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს იყო მეგობრებო ის რისი თქვას სურდა ოქტომბრის ნაკრებო მატჩების განხილვისას. მინდა დამიწეროთ კომენტარებში აუცილებლად და კომენტარშიც გავაგრძელოთ განხილვა, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ, რაში მეთანხმებით, რა შეცვლიდით, იქნებ მე ვწდები და უბრალოდ ეს ჩემი აზრია კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ და თუ რამაში ვწდებით, განვიხილოთ კომენტარებში, ველით თქვენ კომენტარებს. ძალიან გთხოვთ რომ ვისაც არ გაქვთ გამოწერილი GeoTeam-ის YouTube არხი გამოიწეროთ ჩვენი არხი და subscribe-ოთ და აყენოთ ზარის ღილაკი. მოიწონოთ ვიდეო, რათა უფრო მეტი ვიყოთ და უფრო მეტმა ადამიანმა გავიხილოთ საქართველოს ნაკრების თამაშები და საქართველოს ნაკრების მომავალი. ასევე ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი Instagram გვერდი, რომელიც 40,000 გამომწერზე ავიდა და გვინდა რომ კიდევ უფრო მეტნი ვიყოთ. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე უკეთესი მომავლის იმედით.